რა. ქართული სალიტერატურო ნაკრებისთვის დოკუმენტალური მიმართულებისა არის დამსახურება ეროვნული სამეცნიერო არქივისა და ამ თემაზე მუშაობდა სწორედ ეროვნული არქივის სამეცნიერო განყოფილების თანამშრომელი ნინო ბადაშვილი, რომელიც ჩვენი სტუმარია და სწორედ მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ გამოცემის შინაარსზე. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. საქართველოში ბერძნების არსებობა რო გადავხედოთ ისტორიას, მუდმივად იყო და ალბათ პირველი დიდი ნაკადი მათი შემოსვლისა უკავშირდება ბიზანტიის იმპერიის დაცემას, მეორე უკვე პერიოდული შემოსვლა იყო და საბოლოო დიდი ტალღა დიდი ალბათობით, ნუ რასაც ისტორია გვეუბნება, სწორედ რუსეთ-თურქეთის ომის დასრულების შემდეგ და ძალიან დიდი ნაკადი წამოვიდა არამხოლოდ საქართველოს, არამედ შავი ზღვის მიმართულებით, აქ ჩრდილო-აღმოსავლეთ მიმართულებით და ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებში და მათ შორის საქართველოში. სამეცნიერო წრეებში რამდენად ვიცი, პონტოელ ბერძნებს უწოდებდნენ მათ და ზოგადად ამერთან ჩვენი კომუნიკაცია, რა ვიცი, უძველესი დროიდან იწყება. მინიმუმ პირველი თქმულება საქართველოს სახელმწიფოებრივი არსებობისა და ლეგენდა, რომელიც არგონავტების შესახება, პირველი დასტურია ჯერ კიდევ როდის ამერისა და ჩვენი ერის წარმომადგენლების შეხვედრა კომუნიკაციისა. რასაც გადავავლე თვალი ამ გამოცემაში, თქვენ გამოყენებული გაქვთ არაერთი დოკუმენტი და მათ შორის ისეთი, რომლის შესახებაც საზოგადოებამ ნაკლებად იცოდა. მოკლედ ამ დოკუმენტებზეც ვისაუბრებთ, მაგრამ პირველ რიგში გითხარით, რამ გაიძულათ შეგეკრათ ეს წიგნი და რამ მიგიყვანეთ ამ კონდიციამდე? მოგახსენებთ. ეს არის პირველი ნაბიჯი, რომელიც ეროვნულმა არქივმა გადადგა ეთნიკური უმცირესობების საკითხის გამოქვეყნების მხრივ. ანუ მოგეხსენებათ, ეროვნულ არქივში უამრავი დოკუმენტია დაცული, მათ შორის არის ეთნიკური უმცირესობების შესახებ და ჩვენ გადავწყვიტეთ დაგვეწყო ბერძნებიდან, რომლებიც 19 საუკუნის მეორე ნახევარსა და 20 საუკუნის დასაწყისს მოიცავს, რომ ეს არის ძირითადი ეს პერიოდი, როდესაც ათასობით ტოვლი შემოდის საქართველოში. არიან ბერძნები, რომლებიც სახლდებიან საქართველოში და არის ნაკადი, რომელიც დროებით ჩერდება საქართველოში და მეორე სხვადასხვა მხარეს მიემართებიან. ეს იყო, ესენი არიან ბერძნები, რომლებიც ცხოვრობენ საქართველოში, აქ არის შესული მასალა და მასალიდან ძირითადი ნაწილი არის დაუმუშავებელი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გამოუქვეყნებელი და ზოგადად უცნობი ფართო საზოგადოებისთვის. რა არის ეს დოკუმენტები და რამეს თუ გეუბნება ის ეს რაც არ ვიცოდით, რადგან ჩვენთვის ნაკლები დოკუმენტია, ნაკლებად ნაცნობი. კი ბატონო, აქ არის საქართველოში მცხოვრები ბერძნები მეფის რუსეთის პერიოდში, საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდში და აი ესე სხვადასხვა მიმართ ეპოქალურად მეტი სხვადასხვა მიმართულებით. აქ არის მოგიხსენებათ, საქართველოში ისინი აქტიურად იყვნენ ჩართული როგორც ეკონომიკურ ცხოვრებაში, კულტურულ, საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ისინი აშენებდნენ ტაძრებს, ხსნიდნენ ბერძნულ სკოლებს, თეატრებს, გამოსცემდნენ გაზეთებს და ზრუნავდნენ თავიანთ იდენტობას, მიუხედავად იმისა, რომ აქტიურად იყვნენ ჩართული ქართველებთან ქართულ კულტურულ ცხოვრებაშიც. და ეს არის დოკუმენტები, რომლებიც ეხება თქვათ ტაძრებს, რომლებიც რომსაც ისინი აშენებდნენ, ეს არის მათ დიპლომატიურ ურთიერთობებზე. 19 საუკუნის ბოლოს იხსნებოდა საკონსულოები, ინიშნებოდნენ კონსულები, მათ შესახებ არის ჩვენთან აქ შესული დოკუმენტები. ასევე არის პირველი აქტიურად იყვნენ ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში 18-21 წლებში. მათ ყავდათ თავიანთი წარმომადგენელი, როგორც ეროვნულ საბჭოში 1918 წელს, ეს იყო ალექსანდრე მიხაილოვი და 1919 წელს დამფუძნებელი კრების წევრი ხდება ასევე პონტოელი ბერძენი იოანის ფაშალიტისი, ის არის სოციალ-დემოკრატიული პარტიიდან ხდება ამ სიაში. აქტიური პოლიტიკოსი იყო ის, ექიმი და 1921 წელს, როგორც მთავრობის სხვა წევრები, მასაც უწევს საქართველოს დატოვა. კი ბატონო. და მიდის საბერძნეთში თუ? კი ბატონო, თავდაპირველად ის მიდის გერმანიაში და შემდეგ უბრუნდება თავის ისტორიულ სამშობლოს, სადაც ასევე აგრძელებს აქტიურ პოლიტიკურ ცხოვრებას. გასაგებია. ბერძნ ამ ბერძენთა, რომლებიც
თქვათ შავი ზღვის საკით სანაპიროზე აღმოჩნდნენ და წამოვიდნენ იმ დროისთვის რუსეთის იმპერიის სხვადასხვა სახელმწიფოებში, გუბერნიებში თუ როგორც იყო და მშობლიურ სივრცეს მოწყდნენ. მათ საკმაოდ რთული ისტორია ჰქონდა. ჯერ ერთი რუსეთის იმპერიამდე პირველი მათი პრობლემები დაკავშირებული იყო ბიზანტიის იმპერიის დაცემასთან, ხო, და ოსმალეთის იმპერიის იმპერია რაც უფრო დიდდებოდა და ვრცელდებოდა, მით უფრო შევიწროებაში იყო. და ამიტომაც მიდიოდნენ, ხო, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ოსმალეთის მმართველები ამბობდნენ, რომ შევიწროება არ იქნებოდა ასე შემდეგ, მაგრამ მე არაერთ დოკუმენტი მაქვს მათი წაკითხული და ისინი საუბრობენ, რომ დაპირების მიუხედავად კომფორტულად თავს მაინც ვერ გრძნობდნენ რელიგიური თვალსაზრისით და მინიმუმ რელიგიური თვალსაზრისით და არ მხოლოდ ლოჯისტიკიდან გამომდინარე, მათთვის ეს აქითა მხარე შემდეგ უკვე რუსეთის იმპერიის პირობებში მისაღები იყო. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ლტოლულები აღმოჩნდნენ, ისინი მოახერხეს ადაპტაცია, საქართველო იქნებოდა თუ რუსეთის იმპერიის სხვა ნაწილებში. შემდეგ უკვე აი თქვენ აღნიშნეთ 1918-21 წელი. ამის შემდეგ მოდიან წითლები და ბერძნებისთვისაც სხვა პრობლემა ადგება. და მე რომ გავცდეთ ამ ეპოქას საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, თუნდაც არაერთი ბერძენი ათეულობით და ასეულობით ბერძენი ცხოვრობდა აფხაზეთის ტერიტორიაზე და ისინი როგორც ქართველები გამოვიდნენ და ქართველებმა დატო ეს აფხაზეთი, აი ამ ბერძნების ძალიან დიდმა უმრავლესობამ თუ აბსოლუტურად არა, ასევე დატო აფხაზეთი და დიდი წილი სწორედ საბერძნეთში წავიდა და ისინი მათი მომდევნოთაობა უკვე მერამდენედ ისევ ლტოლულად იქცა, ხო? და საკმაოდ რთული რეალობა ჰქონდათ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ კონკრეტულად წალკაშიც სახლობდნენ და სხვადასხვა ადგილას და წითლების შემოსვლის შემდეგ მათ გარკვეული სირთულეები ჰქონდათ და მათი გადასახლებაც უკვე რუსეთის იმპერიიდან საბჭოთა კავშირის სივრცეში ტრანსფორმირებულ ამ სახელმწიფოებების გაერთიანებაში ისევ აიძულებდნენ მათ გადაადგილებას, ხო? ამაზეც არის აქ რამე მასალა. არა, აქ არის უბრალოდ მე-20 საუკუნის პირველი ნახევარი, დასაწყისი არის. რადგანაც თქვენ ახსენეთ აფხაზეთი, გეტყვით აფხაზეთში მცხოვრებ ბერძნების შესახებ. იქ იყო რამდენიმე ცნობილი ფოტოგრაფი, რომელსაც ჰქონდა თავიანთი ფოტოსალონი, ცნობილი ფოტოსალონი. თვითონ ეს ფოტოსალონი, მაგალითად იოანეს ევკარპიდისის ფოტოსალონი, მდებარეობდა სოხუმში, სასტუმრო ორიენტალში. ეს სასტუმრო ორიენტალის თვითონ ბერძნების დაკვეთით აშენდა და მფლობელები იყვნენ ბერძნები და ამ შენობის მეორე სართულზე იყო განთავსებული სასტუმრო და პირველ სართულზე იყო ასე ვთქვათ კომერციული ფართები, მაღაზიები, რესტორნები და მათ შორის იყო ეს ცნობილი ფოტოგრაფის ფოტოსალონი, სადაც ფოტოებს იღებდნენ არამხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობა, არამედ სოხუმში ჩამოსული სტუმრებიც, უცხოელებიც. ასევე ჰქონდათ მას თეატრებს, სკოლებს აშენებდნენ და ამ სკოლებს ინახავდნენ თავიანთი ხარჯით ბერძნები. თავიანთ შემოწირულობა. კი ბატონო. არაერთი ათეული საზოგადოება იყო ბერძნული. წალკის საქველმოქმედო საზოგადოება, ბორჯომის, ბათუმის ელინთა კულტურულ-საგანმანათლებლო საზოგადოება, თბილისის. ისინი ზრუნავდნენ ძირითადად ლტოლვების საკითხის მოგვარებაში, დასაქმებაში უწყობდნენ ბერძნებს ხელს, ამარაგებდნენ მოსწავლეებს სახელმძღვანელობით, ბიბლიოთეკებს ხსნიდნენ და მრავალი სხვა. ისინი ზრუნავდნენ თავიანთ მოსახლეობაზე. თქვენ ბრძანეთ, რომ აქ დოკუმენტები თავმოყრილია მე-20 საუკუნის დასაწყისამდე, ხო, როგორც ხდები 20-იან წლებამდე. და აქ დოკუმენტების ქრონოლოგია რა ეპოქით იწყება ამ ციკლში? აქ არის ზედაც მეფის რუსეთის პერიოდიდან იწყება, მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი, სადაც ისინი აქტიურად ერთვებიან უკვე როგორც აღნიშნავს საკონსულოები, რო იხსნება დიპლომატიური ურთიერთობები და ნელ-ნელა მიუყვებით უკვე 24 წლამდეა ძირითადად აქტიურები. არის ასევე უცნობი, როგორც მოგეხსენებათ, მე-19 საუკუნის 80-იან წლებში იწყება საქართველოში, კერძოდ ჭიათურაში, მანგანუმის წარმოება და ჩამოდიან უცხოელები სხვადასხვა ქვეყნიდან და მათ შორის არიან ბერძნები, ბერძენი მეწარმეები, რომლებიც სპეციალურად ამ საქმისთვის ჩამოდიან საქართველოში და ასევე ადგილობრივი ბერძნებიც საკავდებიან ამ საქმიანობით და ადრეული დოკუმენტი, რომელიც ჩანს ჩვენ საბუთებში,
არის უკავშირდება ავგერინოსების კომპანიას. ძმები ავგერინოსების კომპანია იყო, რომელსაც სათავო ოფისი ჰქონდა ბელგიაში, ანტვერპენში და ჭიათურაში გაჩნდა, დაიწყო მოღვაწეობა 1886 წლიდან. და მათ დაახლოებით წელიწადში 3-4 მილიონი ფუთი მანგანუმი გაქონდა ექსპორტზე და ასევე სხვა რამდენიმე ათეული ფირმა იყო და საკმაოდ აქტიურად იყვნენ ჩართული ამ საქმიანობით. გამოვყოფთი ერთ მეწარმეს, ეს არის ჰომეროს ავგერინოსი, როგორც საბუთებიდან ჩანს, ის არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ გამორჩეული პიროვნება. მას რამდენიმე სახლი ჰქონდა ფოთში და მისი სახლის არქიტექტორი იყო ედმუნდ ფრიკი, ცნობილი გერმანელი არქიტექტორი, რომელიც ფოთში ნიკო ნიკოლაძის მოწვევით იყო ჩამოსული და ერთ-ერთი მისი სახლი ყველა მისი სახლი გამოირჩეოდა განსაკუთრებული სილამაზით, არქიტექტურული აგებობით და დღეს მის ერთ-ერთ სახლში მდებარეობს ფოთის კოლხური კულტურის მუზეუმი. ფოთში, კი ბატონო, და ეს შენობა არის საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსით სარგებლობს და საკმაოდ ისეთი კარგი ისე აქვს. ასევე შევიდა ამ კაცის წიგნის მუშაობის პროცესში, დაგვიკავშირდა ზუსტად ამ ჰომეროსის შვილიშვილი, რომელიც ცხოვრობს დღესდღეობით ინგლისში და გამოგვიგზავნა თავის საოჯახო ფოტო, სადაც რომელიც ასევე დაურთეთ. კი, ვიკითხეთ, ნებართო თუ შეიძლება გამოვაქვეყნებთ, დაგვთანხმდა სიამოვნებით. და არის ჰომეროს ავგერინოსი მეუღლესთან და ექვს შვილთან ერთად ამ წიგნში შესული სრულიად უცნობი ფოტოა საზოგადოებისთვის. ეს წიგნი ქართულ ენაზეა მხოლოდ გამოცემული? არა, ორ ენაზეა, ქართულ ინგლისურად. ქართულ ინგლისური და ხო არ არის გეგმაში თქვათ, რომ ბერძნულადაც იყოს ან საქართველოში საბერძნეთის საელჩოს ხო არ გამოუჩენია ინტერესი? ალბათ ჯერჯერობით მაგაზე არ ყოფილა. კი, ბრძანდებოდა ქალბატონ ელჩში პრეზენტაციაზე. როდის შედგა წიგნის პრეზენტაცია? 31 იანვარს. და შეიძლება გააჩნდეს ეს იდეაც, რომ ითარგმნოს ალბათ. შეიძლება, მაგრამ ამიტომაც არის ორ ენაზე, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ქართველებისთვის განკუთვნილი, იმიტომ რომ ზოგადად მოიცავს ისეთ დოკუმენტებს, რომელიც საინტერესო იქნება ეთნიკურ უმცირესობაზე, ვინც კი მუშაობს მეცნიერი, მკვლევარი, ნეოგრესისტი, როგორც ჩვენები, ჩვენი ადგილობრივი ნეოგრესისტები, ასევე ნებისმიერი სხვა ქვეყანაში მცხოვრები ნეოგრესისტები. საინტერესო იქნებოდა იქაურ არქივში საქართველოსთან დაკავშირებული მსგავსი დოკუმენტების ნაკლების თავმოყრა. კი ბატონო, გეთანხმებით. აქ ჩვენ ვიცით, რომ წალკაში საკმაოდ წარმომადგენლობითად იყვნენ აფხაზეთთან ერთად და წალკის საზოგადოებაზეც ნახე იქ თავი, ხო, წალკე დოკუმენტები? კი ბატონო. ისინიც ასევე ზრუნავ ტაძრებს აშენებდნენ და არ მხოლოდ აშენებდნენ ბერძნულ ტაძრებს, არამედ ქართულებსაც ეხმარებოდნენ, თქვა, შეკეთებაში, რესტავრაციაში ქართული ტაძრების და იმიტომ ისინი იყვნენ ცნობილი თავის კარგად, კარგი ქვისხელოსნები იყვნენ, ასე ვთქვა, და ბევრ ტაძარს აგებდნენ, არემონტებდნენ. ე, ბათუმში ხო გვაქვს? დიახ. კი, აი აქ არის შესული სხვათა შორის ერთი საბუთია, რომელიც სრულად უცნობი იყო და აი ეს ძიების პროცესში აღმოვაჩინეთ. ეპისკოპოს გაბრიელ ქიქოძის საბუთია, რომელიც ის აგზავნის გურიის ეპარქიიდან შემოწირულ თანხას ბათუმში ბერძნული ტაძრის დასრულებისთვის. და წერილი დათარიღებული 1871 წლით, ეს არის ზუსტად ის წელი, როდესაც პირველად აღვლინა წირვა ლოცვა ამ ტაძარში, თუმცა მშენებლობა 1886 წელს დაიწყო ილია ეფრემიტის ხელმძღვანელობით. და რაღაცა საინტერესო შინაარსის წერილი, როდესაც უკვე ჩვენი ეპარქია ეხმარება მათ შენობის ტაძრის დასრულებისთვის. კი ბატონო. ალბათ მინიმუმ მათი თანაცხოვრების ჰარმონიულობაზე და ჭიდრო ურთიერთობაზე და მეგობრულ ურთიერთობაზე. თქვენ თანამ ამ წიგნზე იმუშავდით, რა დონეზე იცნობდით თქვენ ბერძნების საქართველოში ყოფნის თემატიკას? ზოგადად მე მაქვს დამთავრებული ბერძნული ფილოლოგია უნივერსიტეტში და აქედან გამომდინარე თქვენთვის ძალიან ნაცნობი თემატიკა და ახლო თემატიკა. მას შემდეგ რაც ამ დოკუმენტებს გაეცანით, ყველა დოკუმენტი წიგნში არ შევიდოდა და რაღაცა გამოხშირავდით, თქვენთვის მithumetes, რადგან ამ მიმართულებას იცნობდით, იყო თუ არა რაიმე ისეთი რაც თქვა სიახლე შეგმატათ ქართულ ბერძნული ურთიერთობების შესახებ ამ ციგრზე მუშაობა?
ну а ეს საბუთი როდესაც უცნობი იყო რომ ეპარქიიდან გაიგზავნა თანხა ბერძენ მეწარმეებზე იყო უცნობი, იმიტომ რომ არ არის ნამდვილად არც გამოქვეყნებული, არც დამუშავებული ეს თემა ბერძენი მეწარმეები ჭიათურაში. ეს მართლაც საინტერესო თემატიკაა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ევროპული ქვეყნების წარმომადგენლების, ბრიტანელების ჩართულობა, ინტერესი, მაგრამ ბერძენები და რამდენიმე ათეული ფირმა იყო და ბერძენი მეწარმე, მათ შორის აქ გვარებით არის ჩამოთვლილი და ასე რომ მათი რამდენი ვის რამდენი ფუთი მანგანუმი გაქონდა, რა გემით, რა სიხშირით, სად მიქონდათ და მოკლედ ეს წელი ცეთი ასე რომ წელი ინფორმაცია მათ შესახებ დოკუმენტები. რა დრო მოანდობთ ამ ციგზე მუშაობას? გარკვეულად რამდენიმე თვე მუშაობთ, მაგრამ თვითონ წიგნის გამოცემას, რადგანაც გამოცემა ორ თვეში მოხერხდა. თუმცა ეს დოკუმენტების დამუშავება უკვე რამდენიმე წელია მიმდინარეობს და სხვადასხვა თემატიკა არის აქ შესული და აქედან გამომდინარე თემატიკის მრავალფეროვნება განაპირობა ალბათ დოკუმენტების მოცულობამ, ხო? დიახ. და თქვენ ბრძანეთ რომ აი ერთ-ერთი შთამომავალი რომელიც ბრიტანეთში იყო ის გამოვიდა კომუნიკაციაზე, თქვენ როცა დოკუმენტზე მუშაობდით ეცადეთ თქვენ რაღაცა ამ ადამიანებთან დაკავშირებულ? არა, ისე დაემთხვა, შემთხვევით დაემთხვა, რომ ის თვითონ ის არის დაინტერესებული თავის წინაპრებით, ის არის 75 წლის მამაკაცი, რომელსაც ავგერინოსის მეუღლეც პონტოელი ბერძენი იყო, რომელთანაც მას 6 შვილი ყავდა და ამიტომაც ეს მისი შთამომავლები, შთამომავალი ამ ჰომეროს ავგერინოსის თვითონ დაინტერესდა ეს კაცი და ესე დაემთხვა ამ პერიოდსა. ძალიან გაგვიხარდა რომ მოვასწარეთ ამ ფოტოს ამ ციკლში მოთავსება, იმიტომ რომ არ დაგვიანდა დროულად აღმოჩნდა ეს პიროვნება ჩვენთან კავშირზე. გასაგებია. მადლობა რომ მოახერხეთ და ამ ყველაფერს ერთ წიგნად მოუყარეთ თავი, იმიტომ რომ მინიმუმ ვინც არის ის გაიგებს, ვინც ისო და შეახსენებს იმ ჭიდრო ურთიერთობას ამ ორიერისა და ნუ მათ თავისი რთული გზა განვლეს. ჩვენ ხო ჩვენი სირთულეები ქონდა და ისინი კიდევ საერთოდ სხვა ქვეყანაში, სხვა გარემოში აღმოჩნდნენ და პონტოელ ბერძნებად წოდებულნი რამდენჯერ იქცნენ დევნილებად სხვადასხვა პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე და მათ საკმაოდ რთული ისტორია ჰქონდათ და დღეს 8 თებერვალია და აქვე საინტერესო და აღსანიშნავია ისიც, რომ ბერძნული ენის დღეა 9 თებერვალი, ხო? ანუ შეგვიძლია აგერ ეს აღნიშნოთ, რომ ალექსანდრე ალექსიძის სახელობის ქართულ ბერძნული ურთიერთობების განვითარების ფონდი, ხო, ბერძნული ენის დღისადმი მიწვრილ ფესტივალს ატარებს და ესეც საგულისმო და მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება ამ ორიერის ურთიერთობის უკვე თანამედროვე ისტორიისა და რეალობისთვის. მადლობა სტუმრობისთვის. რადიო იმედის მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ სტუდიაში ეროვნული არქივის სამეცნიერო განყოფილების თანამშრომელს ნინო ბადაშვილს მასპინძლობდით და ვისაუბრეთ ეროვნული არქივის მიერ გამოცემული და ქალბატონ ნინოს მიერ შედგენილ წიგნზე სახელწოდებით ბერძნები საქართველოში. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ მასთან დიალოგს ავტვირთავთ რადიო იმედის Facebook გვერდზე. წარმატებებს გესურვებთ. Thank you.